კომპანია დექსუსი ოლიმპიური ვარსკვლავის მიერ გავრცელებულ განცხადებას ეხმაურება და მისგან საჯარო ბოდიშის მოხდას მოითხოვს. ოლიმპიური ვარსკვლავის პრეზიდენტი ზაზა რაზიკაშვილის განცხადებით დექსუსის წარმომადგენლები მას დაჭერით ემუქრებოდნენ. ობიექტზე მისი ნებართვის გარეშე შედიოდნენ და აღწერით სამუშაოებს ასრულებდნენ. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ, რომ ოლიმპიური ვარსკვლავის პრეზიდენტი ზაზა რაზიკაშვილის მიერ გავრცელებული განცხადება წარმოადგენს სიცრუეს და არ შეესაბამება სინამდვილეს. დექსუსის მხრიდან მსგავსი სახის ხმედებებს და განცხადებებს ადგილი არასდროს ჰქონია. ცილისწამებლური განცხადებებისთვის ჩვენ ვითხოვთ კომპანია ოლიმპიური ვარსკვლავისგან საჯაროდ ბოდიშის მოხდას. წინააღმდეგ შემთხვევაში მოახდეთ მკაცრ სამართლებრივ რეაგირებას. ნათქვამია განცხადებაში.